So, jetzt frage ich dich, Marinus. Ერთი წუთი გამეცი პასუხი ეხლა რა საპატრიარქოში საპატრიარქოში რა გითხრეს რა შთაბეჭდილება დაგშრა ვინ არიან საპატრიარქოში არა ვინ არ არიან რა ბიზნესმენები არიან მეტი არაფერი არ არის ადამიანები არიან ბიზნესმენიც ადამიანები არიან არა ანუ ეხლა მე შენი აზრით რა გავაკეთე იქ რომ მივედით ცუდი არაფერი რა ცუდი გაგიწ ხო ანუ ხო ხო მივედი შეიძლება რომ ვიკითხე ხო ცუდი არაფერი არისო არისო ხო ეხლა ის მითხარი იმ ტიპმა რომ გამოგაგდო diese Mensch der dich angeschrien hat რო გიყვირა რო გადი აქედანო მართალი იყო არა როგორი იყო მართალი ანუ ჩვენ ძიათ მე ანგს გიმახთ რომ მახთე მე ანგს ხო ანუ შეგაშინა ვითომ დაგემოქრა რაზე დაგემოქრა არის არც გითხრა ხო გამარჯობათ ხო ეხლა კიდე ის მითხარი რა რა არის ეს ესეთი საპატრიარქო რო ყავს ჩვენ ესეთ საპატრიარქო რო ყავს მადლობელი ხარ ეხლა შენ რომ მაგ საპატრიარქოს წევრი გახდი თაკურაისტოვას იჰაპტეს პატრიარქ ფასიფრეთინ ქართულად Du hast das Patriarch was verdient? Ihr habt das Patriarch was ihr verdient. Oh, ჩვენ ის პატრიარქი ყავს, ვისაც ვიმსახურებთ და მართალი ხარ. ეხლა ის მითხარი რა? რა მეგოშველება? Was mich stört oder was? Ara, wird uns was irgendwas helfen? Why with you? Ანუ შენ მამაო ეხლა ამაზე რა პასუხი უნდა გაგცეს მაინტერესებს. მიხვალ შენ მამაოს თან? Amas, ah, ich war am Schakitze. In der Sünde, oder was? Weil ich die Sünde begangen habe, den Patriarchen zu belauern, oder was? Das ist ja gar nicht bekannt. Das ist ja auch Interesse. Dieser Verein hat, hab ich kein Interesse an diesem Verein, ja? Kein Interesse. Was soll ich damit machen? Ha? Das sind Politiker, was soll ich mit diesen Menschen machen? Alma Interesse. Yes, პოლიტიკოსები და ვაჭრები და გამყიდლები არიან ეგენი. ხო ხედავ როგორ გამოგყარეს. სამი შვილით ვიყავით მისული ისევ და ისევ. ჩემი მეუღლით და აგნუ გაგდაგლიგინე და მანგანე როგორ ყავთ გაჭერებული გადაჭკა რეაქტორი არ ვიცი გაგაჭმევინებთო რა. აი ეს არის საპატრიარქოს სახე მეგობრებო. თქვენ ყავთ აი ესეთი პატრიარქი და როგორი პატრიარქიც ყავთ როგორც თქვა ჩემმა მეუღლემ ის როგორ პატრიარქს ვიმსახურებთ, ისეთი პატრიარქი ყავს ჩვენ. ეხლა ვიღაცა მეტყვის ერთ წრეზე დადიხარო. მე გეტყვით რა, ერთ წრეზე კი არ დავდივარ, ეს წრე ჯერ არ შეკრულა. არ დასრულებულა ეს წრე, მეგობრებო. წრე რო დაიწყო აღდგომას, აღდგომას შეიკრება ისევ და დავალოთ რა მოხდება. ოკეი? ვიღაცა ქრისტიანები რო ხართ მანდ და რომ მასწავლით ჭკუას. დიახ, აი დავით, გამარჯობა დავით. მე რომ მასწავლი ჭკუას როგორ უნდა მოიქცე? ყველამ თავის თავს ასწავლოს ჭკუა როგორ უნდა მოიქცეს. ოკეი? მადლობა რომ რჩევას მაძლევთ, მადლობა, მაგრამ მე გეტყვით რა. ღმერთი არ მომასვენებს მე. გული არ მომასვენებს, მოდი ესე ვთქვა, ღმერთს ნუ შევეხებით რა. გული არ მომასვენებს, სანამ მე მაგად ეგო მამოძრავებს, კაი თუ დავარქვათ ეგო. მე თუ ეგო მამოძრავებს, იმათ რა მომძრავებთ? მე ეგო მამოძრავებს, ხო? თქვათ მე ეგო მამოძრავებს. ისინი ეგრე უნდა მოექცნენ ეს ადამიანს? ანუ იმათი სახე არ გამოჩდა ჩემი ეგოს გამომჟღავნებით? მათი სახე არ ჩდება ხალხო? როგორ ექცევიან ხალხს არ ჩდება? სამი შვილის დედა ვარ, შვილო. სამი შვილი გავუჩინე ამ დედამიწა საქართველოს, თუ რაც გინდაი პატრიარქს უნდა, წრაწიანს მაგას. სამი შვილის დედა აქედან დაახვიეთო, ესე გითხრეს რა, საპატრიარქოს წირო ვიყავ. მე თუ ეგო მამოძრავებს და მაგის დედაც ვატირე თუ ეგო მამოძრავებს. პატრიარქს მაშინ რა, ჩემი ფეხები ამოძრავებს, გამაგებინეთ ერთი. დედა მეუფეო უწმიდეს და უნეტარესო, სამშვილიანი დედა როგორ გააჯმევინე იქ აურობიდან? რა მაგარი უწმიდესი და უნეტარესი ხარ, თქვენი გამოყლევებული დედა ვატირე რა, მართლა ყველაში რა. აი ვინც თქვენ პატრიარქს უწოდებთ უწმინდეს და უნეტარესი, აი ეგეთი უწმინდესი და უნეტარესი სატანა რო გიზით მანდ, სამი შვილის დედას
da Mamas. Ag dato vetu, ak aurobao, ro etqvian. Also, White Quens Patrons martla ra. Tkveni patronia mosakalavi. Natlobisagan energias chirdeba mkholot. Ese ikcevian rogorebic arian, shen rato emsgavsebi. Mi vemsgavsebi tu me miwedi ik rom daganakhot vin arian egeni. Da chem tavsats vanakho vin. Me uko vici vinc arian. Me uko vici vinc arian da vigatseba ro daisqes ik. Saubari rom rato miwidao patriarktano, kho? Bicho, rat tkveni trakis sakmia me rato miwedi patriarktan. Რა გინდათ რომ რატომ მივედი პატრიარქ? ესე იგი თქვენ დამიწესებს სად როგორ უნდა მივიდე და რა უნდა გავაკეთო? და თქვენ ვინ ახართ მე რომ მიწესებთ ერთი გამაგებინეთ? თქვენ თუ ეგო არ გამოძრავებთ, აბა ვინ ხართ თქვენ რომ მე მიწესებთ მე რა უნდა გავაკეთო? როდის უნდა ვესტუმრო პატრიარქს და როდის უნდა ჩამოვხადო სახე მაგას მე რატომ მიწესებთ გამაგებინეთ? მითხარით რა რატომ მიწესებთ? ვიღაცები რომ დაგდნენ ერთ წრეს მომისმინეთ ერთი წუთით, ერთ წრეზე კი არ დავდივარ ხალხო. Am ჩაბნელებულ ქვეყანაში რომ უწმინდეს და უნეტარეს მიადგნენ იქ ის ანტიინფოსტელები და ისინი აქვია. კათოლიკ ბაბა დედა. მოიგიტანა დედი კათოლიკ ბიჭო, ამ ბავს, ამ სამი შვილის დედას რო ესე გამოაჯმევინებენ იქაურობიდან. ეხლა ვიღაცა იტყვის და მოუჭერს ამ სიტყვას და ღირსიხარო იტყვის რა. თქვენი ვინც თქვენ იტყვით იმას, რომ მე ვარ ღირსი, რომ გამომაჯმევინეს იქედან, თქვენ გაგაჯმევინოთ ღმერთმა ამ ქვეყნიდან რა. აი მაგას ვიტყვი მე, ისე გაგაჯმევინოთ ღმერთმა საქართველოდან, როგორც ვინც თქვენ იტყვით ჩემზე, რომ ღირსიხარო. აი ეგ მაგას გისურვებთ, დაგლოცავთ. აი ესე დაგლოცავთ მე თქვენ რა. ბიჭო, რისთვის მანათლინებ ამ შვილებს? ვიღაცამ თქვა 40000 ნათლი იყოს ყველა რომ მიადგეს. კიდე მაგას გაგიმეორებთ? 40000 ნათლიდან ვინ მიადგა იქ? ერთი ხო მარტო? მართალი ხარ რა. 40000-ივე რომ მიადგეს ალბათ გაქრება ვაფშე, აორთქლდება ეგ კაცი. შიშისაგან აორთქლდება. ხო? აი ესეთი სახე და ის მოგცა რა ქვია მაგალითი. ჩვენმა პატრიარქმა დღეს რომ ნათლული თავისი ნათლული თავისმა დაცვამ ისე როგორც მისი გამოზრდილები და გამოწრთილები არიან სამშვილიანი დედა ნათლულით პირდაპირ კინაღამ დააჭერინა და მილიციას დაუძახა რომ წადით ახლა და წაეთრიეთო რა. აი ეგეთია ხო, ენლილი მართალი ხარ, ზუსტად ეგ ენერგიაო. აბა, ძლივ სული ხდა, სული ამოხლაზე აქვს. მაგას როგორ უჭერენ, იცი სულს? აი ეს პირით იჭერს სულს, პირით. განცი კაცი ეგ. და ის და ბექა დებილი ვარდოსანიძე რომ მიადგა და ო, კენი უწმინდეზია უნეტარესიდან ისა. ერმილა ნემსაძეს რო დაუწყო იქ გინება რო ისო. თქვენი ესო რა ქვია? გამცემი რაღაცაო. ვინ გამცენი ბექა შენ არ იძახდი რომ საპატრიარქომ დაგიბლოკა ისენი რა ქვია იმეილები? ეხლა აღარ დაგიბლოკა? ა განგიბლოკა? და ეხლა მაგრები არიან კიდევ საპატრიარქოში ხო? რა ბანძი ყოფილხარ ბექა რა? ვარდოსანიძე შენ დაიჭირე გვარდები, დაიყარე თავზე. ისევ და ისევ რა მეგობრებო რა გეტყვით რა. ეხლა არის ის დრო, როცა ხალხი უკვე როგორ დროშია, იცი რა? აი ერთი წუთი დედიკო საუბრობ. როგორ დროშია, იცი რა? აი ყველაზე ძლიერები დაინახავენ რა ხდება და ვინც ძლიერი არ არის, ეს ქარაფშუტა არის. აქეთ იქით შეეხლებს, შეეხლება და შემოახლება და მერე დაწკნარდება, დაიწრიტება ეს და დაწკნარდება ყველაფერი სიტუაცია. დედიკო, რა გააკეთა პატრიარქმა დღეს? საპატრიარქოში რა გააკეთეს, მითხარი?
Patriarchie, Mamiko ist Schuba. Mamiko ist Schuba. Ist immer so ein Schuba. Im Dress und Tralika sind Momadga. In der Rau ist sie war wohl mich nach der Art Schützen auf dem Kassa. Schemovi Patisch Sachi, Sarakuya, da Schütz, Gabizanita, Miviret, Chola Brivat, Adamiani Romesatz, Arwitz noch die da. Ravis, Patriarchi, das so nehmen wir hier, das so nehmen wir hier. Ah, Arsche Uzli, ja, Magazin, aus Hot, Razi Gau. Ja, zu Magitra, ja. Ey, du machst gar nicht, du machst. Ich habe einen Chai-Kut, ja. Chai-Kut, ja, ich habe einen Aber ich habe Patriarchie zu tun. Ich habe schon mal Ruari zu tun. Ich habe Patriarchie zu tun. Ich habe schon mal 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 Patriarchie zu Ari, die Dome Upeo, Gamo Karaiki dann. Ich mache das Bitte, me Ego Mamos Raus. Wie zwar das ist, ich so Ego Mamos Raus, Magari Banzebi, hat mal Pirdap in der Tüte. Ego Mamos Raus, da ist Ego Rokardragatze, da sag ich, ich hab's so auf dem Magaz, da Ego Banzi Tipi, ja, Ego Zan Magari Tipi, ja, Roizodet, ja, da Ego Ruar Kondes Adamias, wer hat das Wer Gaket, da Roizodet, ja, Ego. Dark, ich sag ihm, immer Ego, immer Ambition, immer sie. Da ist egal, da Mensch, Lungi und da ich hatte Gasche Schäbul. Ich sag, Christ, Ego, die Arme wieder, nur ganz mauchara, ich kitter, kollaperi. Ego, ich hoi, is. Ah, Arkonda, Christa, supleba. Ganacha, Christa, mro, Ego, supleba, es gag da quella, Christ, usamartlobaschheda. Ah, Ego, Arkonda, turme, Christes. Archubob, da, Ari, Jatsiokeb, da, ich auch, was, ra? Tauze Akrida, Kollabers, Hals, so sah das deine Haut aus Samarklobas. Sieht Huyerat zu, tun das Physikurat. Dachlebi, wie ist Gadama Uchara, ich? Oh. Tu mir Ego Kaiti Pikopina. Მეორედ გამოგცა და ღმერთმა. Და სანამ შენ მაგ დაცვას არ გააფრთხილებ, რომ კულტურულად მიიღონ სტუმრები, ხო? მესამეთაც დარჩა შანსი. Ოკეი, წავედი მეგობრებო. Მე გიხარით ჩემი, რაც კიდე ის დაარქვი. დაფის მარკუ